ამუკა გორგოძე არის ყველაზე მაგარი. საამაყო ქართველი, ნამდვილი ლიდერი. გული და სული. გორგოძე! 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 ლავი წელელოში 17 წელს ვიყავი მანამდე თამაშობდი კალათბურთს. და რა ვიცი, მაგას ძალიან წარმატებული იყო რეგბი და ყველა რეგზე ლაპარაკობდა და გადავწყვიტე გადასულიყავი რეგბიში რა. მე მგონი სწორი არჩევანი დავაკეთე. კომერციისგან ძალიან დიდი წყალობა მქონდა, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი შეიძლება ქონდეს ძალიან მაგარი მონდომება, მაგრამ აი პროფესიონალურ სპორტსმენს სჭირდება გამართლება. ძალიან ბევრი ბიჭი ვიცი რომ ძალიან მაგარი მონაცემი მქონდა, თავი ქონდა დადებული, მაგრამ ტრავმებითაც არ გაუმართლა. ბევრი ფაქტორი ერთადაა რაც ჩვენ წარმატებაშია, ეს რაც ჩამოთვალე ყველაფერი. როგორც ყველა ქართველი მურაგვისთვის მახუკა შენ თავს აღარ ეკუთვნი, ეგ შენი სამუშაო აღარ არის, შენი ქვეყნისთვის მოვალე ხარ რომ თავიდან ბოლომდე დაიხარჯო. ამაშია ჩვენი სიძლიერე რომ აი ეს სათითაოდ არ ყოთ მოთამაშეებს, ბოლო 10 წელი კი არა, ჩვენ ერთი გუნდი ვართ ერთი სიტყვით რა მოკლედ რო თქვა და საუკეთესო არ არის, აქ არის საუკეთესო, ყველა ერთად ვართ საუკეთესო მოთამაშეები, ექიმები, მენეჯერები, თუ კი ვინმე, ერთი გუნდი ვართ და მაგითი ვართ საუკეთესო ჩვენ ერთად. პირველ ექსერში რო გვინდა შესვლა, ჩემი პირადი აზრია, რომ მაგისთვის ჯერ ჩვენ მზად არ ვართ. უნდა ვიპოვოთ რამე დიდ ექსერსსა და პატარა ექსერს შორის, მაგალითად ჩვენი დონის ქვეყნებს რო ვეთამაშოთ, ამერიკას, კანადას, იაპონიას, გავიზარდოთ, მაგათში ლიდერები გავხდეთ და ჩემი აზრით მერე უნდა გადავიდეთ იმ ექსერსში რა. მე ძალიან დიდ პატივისცემ იმ ქვეყანას, რომელმაც მიიღო, რომელმაც ჩემ კარიერაში, წინსვლაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა. ძალიან კაი გუნდებიდან ძალიან კაი შემოთავაზებები მქონდა ინგლისში, მაგრამ უკვე ჩემთვის მე ის დასაქში ვარ, უკვე ძნელია სადაც გადასვლა. სამხრეთსა ვარ შეჩეული, უკვე სიცივეს ვეღარ ვიტყვი. ცხოვრებაში ჩვეულებრივი ვარ, როცა აგრესიული უნდა იყო, აგრესიული, როცა სიტუაციიდან გამომდინარე. დიდი ბავშვი. შეიძლება ეგრეც არის, თუ ამბობენ ალბათ ეგრე არის. ვინ თქვა ეგ ერთი მითხარტევა? God God say. Very little David Smith could do there. ოცნება. პირველ რიგში მყავდეს ირგვლივ ყველა ჯანმრთელად, ჩემი ოცნება არის ეგ და მეორე რომ ქვეყანა იყოს ფეხზე წამომდგარი, გამართული. მინდა რომ ხალხს დავამახსოვრო თავი ზენიტში. მე ხალხის იმხელა სიყვარულს გრძნობო, არ მინდა რომ მოედანზე სუსტად დავამახსოვრო და ისე წავიდე რეგბიდან, განსაკუთრებით საქართველოს ნაკრებიდან, რომ აი ესეთი რაღაცა თქვა, რომ აი რა კარგად თამაშობდა და რაღაც. მინდა რომ კარგ ნოტაზე დავამხსოვრო თამაში. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ქართულ გულშემატკივარს, რომ აი ამ ხალხს მინდა ყველას დიდი მადლობა მოუხადო იმისთვის, რომ ქართულ რაგს ბალეშიკობენ და პირადად მე მინდა აი გზნობ ყოველთვის და ყოველ წამს გზნობ და ეგენი რო არიყვნენ, აი ძალიან ბევრ რაღაცაში მეხმარებენ ისინი, რასაც უმსახურებ ორი ინდექსი ყვარულს ძულობ უბრალო ხალხის რა. და მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო ამას და მინდა უთხრა, რომ ყოველ ფეხის ნაბიჯზე მათ გვერდში დგომას გზნობ რა.